ძალაუფლების გამოხატვა იყო სურვილი დაემონა რაც შეიძლება უფრო ბევრი ადამიანი. ამისთვის მან ნაციის ორჯერ გაზრდა მოინდომა 20 მილიონიდან 40 მილიონამდე რამდენიმე წელიწადში. შესაბამისად აიგრძალა აბორტები. აბორტებისთვის 10 წლამდე პატიმრობა დაკანონდა. ამ ფილმს მოგვიანებით გადაიღებენ. აბორტი სასტუმროს ოთახში, ორმაგი საფრთხე. საფრთხე ემუქრება ახალგაზრდა გოგონას ჯანმრთელობას, რადგან აბორტი ექიმბაშმა გააკეთა და საფრთხე ემუქრებათ მეგობრებს ხელისუფლებისგან. შიშის ატმოსფერო, რომელშიც ცხოვრობს მთელი ქვეყანა. შიშის, შიმშილის და სიცივის. მიუხედავად სეკურიტატეს აგენტების სიფხიზლისა, უცხოელი ჟურნალისტები მაინც ახერხებენ აი ამ კადრების გადაღებას. ეს 80-იანი წლების მეორე ნახევრის ბუხარესტია. მაგრამ ჩაუშეს კვა ამას არ იმჩნევს. ის მოგზაურობს, იღებს საჩუქრებს. დასავლეთს კვლავ არ სურს დაინახოს მისგან დიქტატორი. დასავლეთი იმითაა კმაყოფილი, რომ რუმინეთი მოსკოვს არ ემორჩილება. ეს სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ თვალი დახუჭოს და არ აღიაროს ევროპის ცენტრში კომუნისტური საკონცენტრაციო ბანაკის არსებობა. არ აღიაროს, რომ ჩაუშეს კვა არ უშვებს ქვეყანაში განსხვავებულ აზრს და კონკურენტებს სასტიკად უსწორდება. მაგალითად რუმინეთის ყოფილ პრეზიდენტ სტოიკუს, აი ეს კაცია, გაცვენილი თმით. ჩაუშესკუ ასე გაუსწორდა, დაავალა სეკურიტატეს აგენტებს მოეპოვებინა დამადასტურებელი ფაქტები იმის დასამტკიცებლად, რომ მას თავის დიშვილ ქალთან აქვს სექსუალური კავშირი. გადაიღეს და დაუდეს. სტოიკომ თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. ეგარის რომ ამ ვიზიტების დროს ჩაუშესკუს უძლიერდება დევნის ბოდვა და შიშები. ინგლისში ვიზიტის დროს მიუხედავად იმისა, რომ მას პირადად დედოფალი მასპინძლობდა, თეთრეული რუმინეთიდან გაუგზავნეს. ჩაუშესკუს დაქირავებული ყავდა ადამიანები, რომლებიც ყოველი ხელის ჩამორთმევის შემდეგ ხელს სმედნენ სპეციალური ცხვირსახოცით, რადგან ეშინოდა, რომ რაღაცას გადადებდნენ. საკუთარ ჯანმრთელობაზე ზრუნვამ საერთოდ გადაავიწყა ბავშვები, რომლებიც შიმშილით იხოცებოდნენ მის ქვეყანაში. აბორტების აგრძალვას მოყვა 100,000-ობით უპატრონო დატოვებული ბავშვი ქუჩაში. 80-იან წლებში კი შიცის ეპიდემია ბავშვებში. სამაგიეროდ ჩაუშესკუ არ ინანებს ფულს თავისი წიგნების გამოცემაზე. წიგნის მაღაზიები სავსეა ჩაუშესკუს თხზულებათა ტომებით. გაგახსენებთ, რომ ნიკოლაო ჩაუშესკუს 5 წლის სასკოლო განათლება ჰქონდა. Occidento ancheput sakzone zempodriva Nikolae Ceaușescu. დასავლეთმა თავისი აქციები ჩაუშესკუს წინააღმდეგ 87-89 წლებში დაიწყო. ეს გამომდინარეობდა საბჭოთა კავშირსა და დასავლეთ შორის დადებული შეთანხმებების შედეგებიდან. როგორც იყო საბჭოთა რეფორმების ეკონომიკური მხარდაჭერა. ჩაუშესკუმ ვერ შეამჩნია დიდი სახელმწიფოების, კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატების და საბჭოთა კავშირის. დასავლეთის და საბჭოთა კავშირის დაახლოება და თანამშრომლობა და ვერ მოასწრო რუმინეთში ლიბერალური რეფორმების გატარება. ის კომუნისტური რევოლუციის, მარქსისტული რევოლუციის შესახებ თავისი პრიმიტიული კონცეფციების მძევლად დარჩა და თავისი შეზღუდული ცოდნის და აღზრდის გამო იზოლირებული აღმოჩნდა. მას მხოლოდ 4 კლასის განათლება ჰქონდა, მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თავის თავს კარიერულ რევოლუციონერად თვლიდა.
როცა საბჭოთა კავშირი და დასავლეთი შეთანხმდნენ ეკონომიკურ და ფინანსური მხარდაჭერის შესახებ, ხოლო გორბაჩოვმა საბჭოთა კავშირის და კომუნისტური ქვეყნების დეიდეოლოგიზაციის შესახებ განაცხადა, მაშინ დასავლეთმა თავი ვალდებულად ცნო დაეფინანსებინა ჩაუშესკუს საწინააღმდეგო კამპანია ჩაუშესკუს იმიჯის და პერსონის განადგურების მიზნით. იმიჯისა, რომელიც თავად დასავლურმა ქვეყნებმა შექმნეს 70-იან წლებში და მხარსაც უჭერდნენ. ათასას 84 წელს დასავლეთმა ბოლოს და ბოლოს მიანიშნა, რომ აღარ აპირებს მის მხარდაჭერას გრანდიოზულ აღლუმზე, რომელიც რუმინეთის დამოუკიდებლობის წლისთავს მიეძღვნა. დასავლეთის ქვეყნების დიპლომატები არ მიხვდნენ. დასავლეთმა მხარი დაუჭირა მოსკოვში ხელისუფლების სათავეში მისულ მიხეილ გორბაჩოვს. და რადგანაც ჩაუშესკუ არც პერესტროიკას დამორჩილდა, მას მალე შეექმნა პრობლემები. წლის დეკემბერში ამბოხება დაიწყო რუმინეთის რიგით მეორე ქალაქ ტიმიშვარაში. მოსახლეობა პროტესტანტი მღვდლის და დისიდენტის, ეთნიკურად უნგრელის ლასლო ტეკეშის დასაცავად გამოვიდა. მიტინგი მხოლოდ წყლით დაარბიეს, მაგრამ როდესაც მეორე დღეს პროტესტმა მასობრივი ხასიათი მიიღო, ჩაუშესკუს ბრძანებით ხალხს ესრიანტილეც. ესროლეთ პირდაპირ ფეხებში ბრძანა ნიკოლაუ ჩაუშესკუ. გუნდი შეჩერება ვერ მოხერხდა. დასავლეთის ქვეყნებმა, უფრო მეტიც მოსკოვმაც კი სასტიკად დაგმეს ჩაუშესკუს ხელისუფლების ქმედება. რუმინელ დიქტატორს უნდა ეჩვენებინა, რომ ხალხი მის მხარესაა. მოხდა ის, რაც ამ დროს ხდება ხოლმე. ჩაუშესკუმ თავის მხარდაჭერებს მოუყარა თავი მოედანზე, სწორედ იქ, სადაც 1968 წელს პრაღელ ამბოხებულთა მიმართ სოლიდარობის მიტინგი გაიმართა, გამოვიდა და სოციალიზმის საფრთხეებზე დაიწყო საუბარი. მოულოდნელად ბრბოდამ ვიღაცამ დაიძახა: ტიმიშვარა, ტიმიშვარა. მას ხალხი აყვა. აი ახლა ხედავთ ნიკოლაუ ჩაუშესკუსთან მივა მისი დაცვის უფროსი და ეტყვის: გამოდი. ჩაუშესკუს გაიყვანენ, ტელევიზია შეწყვეტს გადაცემებს. E singura revoluție din spațiul post socialist, deci nu post sovietic, post socialist, care s-a soldat cu morți și răniți peste. Ეს გახდა პირველი რევოლუცია პოსტ სოციალისტურ სივრცეში, რომელმაც ამდენი ადამიანის სიცოცხლე შეიცირა. ათასი დაღუპული, ბევრი დაჭრილი და დაპატიმრებული. ბევრი გარდაცვლილის იდენტიფიკაცია ვერ ხერხდება. În paralel cu acțiunile care s-au dus de către un număr de servicii secrete. Ușiroebis samsakhuris sva kveqnebis ușiroebis samsakhurebtan, kerzot sabjota ungretis, jugoslavijis da saprangetis ușiroebis samsakhurebtan mcidro tanashnoloda. Rata revoluciis da konservolo momkhare. Amorsa această revoltă publică, revoltă populară. A fost cel care a jucat o frondă mai multe aproape 10 ani de zile. Și socialistul politic a stămășob de 10 წლის განმავლობაში. Ის კომუნისტური ბანაკის თავნება ბავშვი იყო. რომელმაც შეიძლება ითქვას უღალატა საბჭოთა რეჟიმს და მისგან დამოუკიდებლად დაიწყო ცხოვრება. Avea individualitatea respectivă și contesta regimul sovietic. A fost primit de și plimbat cu caleașca în Londra de regină. A fost primit. Ჩაუშესკუ ეწვია ინგლისის დედოფალს და სამეფო ეტლი დააბრძანებდნენ. ეწვია შარლ დე გოლს და რუმინეთში უმასპინძლა გენერალ დე გოლს და სხვა ფრანგ ლიდერებს. O perioadă de glorie în care era în prim planul relațiilor internaționale. Această perioadă închinde საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით ეს გაფორჩქმის პერიოდი იყო. ეს პერიოდი 1980-იანი წლების დასაწყისში დამთავრდა. განსაკუთრებით კი 1985 წელს. რაშიც ჩაუშესკუს ასაკმაც ითამაშა თავისი როლი და ამავე დროს იმა, რომ ჩაებღა უჭე ძალაუფლებას, ისე რომ შემდგომი მოქმედების ფორმულა ვერ გაეაზრებინა. მხოლოდ დინასტიური იდეები გაუშთა, რომ ის შემდეგ ხელისუფლებაში მისი ვაჟი მოვიდოდა.
შესაძლოა ამით იხსნებოდეს ის ფაქტი, რომ ცდილობდა რუმინეთს უცხო ქვეყნების ვალები, რაც შეიძლება მალე გაესტუმრებინა და შეიძლება ითქვას ამას მიაღწია კიდეც. 1999 წელს რუმინეთის საგარეო ვალი ნოლის ტოლი იყო. ამან ეკონომიკურ კოლაფსამდე მიიყვანა ქვეყანა და გამეფებულმა სიტუაციამ ხალხი აიძულა აჯანყებულიყო. უშიშროების სამსახური 1999 წლის რევოლუციის მოქმედებებში არ ჩარეულა. თუმცა საკუთარ თავზე აიღო სრული პასუხისმგებლობა მას შემდეგ, რაც ხალხის სკანდირების ფონზე ჯარი ჩვენ მხარეს, ჯარი მართლაც ხალხის მხარეს გადავიდა. ეს სამსახური პოლიტიკური პოლიცია იყო პრეზიდენტის და მისი მეუღლის ხელში. ქალბატონი ჩაუშესკუ უსმენდა აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურ სტრუქტურას. უშიშროების სამსახურმა პრაქტიკულად სახელმწიფო გადატრიალება მოაწყო. თავდაცვის მინისტრის მილიას თვითმკვლელობის შემდეგ მისი ადგილი ათანასი ვიქტორ სტენკულესკუმ დაიკავა. უშიშროების სამსახური ქუჩაში აღარ ჩანდა. უშიშროების სამსახურის უფროსმა იულიან ვლადმა და თავდაცვის ახალმა მინისტრმა ათანასია სტენკულესკუმ მოილაპარაკეს რევოლუცია თავის ნებაზე მიეშვა და არ შეწინააღმდეგებოდნენ. მაშასადამე სახელმწიფოზე დარტყმა სისტემის შიგნიდან მოხდა. სტენკულესკუ დღესაც პატიმრობაშია, რადგან მას ტიმოშოვა რას რევოლუციის წინააღმდეგ ბრძოლაში ცოდვა მიუძღვის. რევოლუციის განმავლობაში ჩადენილი მკვლელობების გამო ბევრი 15-17 წლის შემდეგ დაისაჯა. აი ეს მოედანი არის ძალიან საინტერესო. რევოლუცია არ დაიწყო ბუხარესში, მაგრამ გაგრძელდა აქ ამ მოედანზე. საინტერესო იყო შემთხვევა, შეიძლება ითქვას, რომ დიქტატორმა მოიწვია ხალხი იმისათვის, რომ ხალხს მხარი დაეჭირა დიქტატორისთვის და საბოლოო ჯამში აი ეს მოწვევა თუ მანიფესტაცია გადაიქცა მანიფესტაციად დიქტატორის წინააღმდეგ, ანუ რევოლუცია დაიწყო აქ. სადაც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობა დღეს, საინტერესო მოედანი არქიტექტურულად, განსხვავებული სტილები ერწყმის ერთმანეთს, თუმცა მთავარი არის აი ეს ძალაუფლების გამომხატველი შენობა, რომელიც რევოლუციამ დაანგრია. ამის მერე იწყება ამბები, სადაც მითი და რეალობა იმდენად შეზავებულია, რომ დღემდე შეუძლებელი ხდება სიმართლის დადგენა. რევოლუცია ტიმიშოარიდან ბუხარესში ინაცვლებს. ქალაქის ქუჩებში სისხლი იღვრება. სეკურიტატეს აგენტებს ეშინიათ ამბოხებულებს და ხოცავენ უმოწყალოდ ხალხს. ერთითვის ბავშვიც კი იღუპება ფანჯარაში შეღწეული ტყვიით. ქუჩაში გამოაქვს ცხედრები და დებენ. მოგვიანებით ირკვევა, რომ გვამებს შორის საფლავიდან ამოთხრილი გვამებიც იყო. ასევე მორგიდან გამოტანილი. ამით სახალხო რისხვა უნდა გაძლიერებულიყო. თუმცა გაუგებარია, რა საჭირო იყო მეტი რისხვა. ციფრებს აზვიადებდნენ. ლაპარაკობდნენ 40,000 დაღუპულზე. თუმცა გაუგებარია, რა საჭირო იყო ციფრების გაზრდა. ეხა გამოკითხვებში ჩანს, რომ გარკვეული ნოსტალგია წარსულისა არის და ძალიან ხშირად ლაპარაკობენ ხოლმე უსამართლოზე, ჩაუშესკუს დაჯის უსამართლობაზე, მაგრამ ავიწყდებათ, რომ 1000-მდე ადამიანი, 1000-მდე ახალგაზრდა დაიღუპა ამ რევოლუციაში. 2007 წელს აქ ბუხარესში ეს ადამიანები ერთად დაასაფლავეს, ააშენეს ეკლესია, მემორიალი. ძირითადად ახალგაზრდები არიან, ძირითადად სტუდენტები არიან ისინი, ვინც დახვრიტა ნიკოლაუ ჩაუშესკუმ. სხვა შორის კი ეს ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ რუმინეთში რევოლუცია ერთადერთი რევოლუცია იყო აღმოსავლეთ ევროპაში, როდესაც სამხედრო ძალა იყო გამოყენებული რევოლუციის გამარჯვებისათვის და ერთადერთი რევოლუცია იყო აღმოსავლეთ ევროპაში, როდესაც ქვეყნის მართველი დიქტატორი სიკვდილით დასაჯეს. გმირთა მემორიალთან ჩვენ ამ ადამიანს გავესაუბრეთ. 60 წლისაა და გუშინდელი დღესავით ახსოვს ის, რაც 1999 წლის 22 დეკემბერს მოხდა. Проблема революции, ши отчасти тимуре каровнита, тонче нобдаш ново ярау. Ис революция, რომელიც 1999 წელს მოხდა, დიდი ხანი მწიფდებოდა, რადგან ნებისმიერ მდგომარეობას აქვს დასაწყისი და დასასრული. Орчорендуйре политика, историка, религия. Ис ვითარება აუცილებლად უნდა დასრულებულიყო. უკან რო ვიყურები, ვაცნობიერებ, რომ ჩვენი ხალხი რევოლუციის დროს იმედოვნებდა, რომ ახალი, უკეთესი დრო მოვიდოდა. Toate perioadele astea care au fost și lumea așteaptă ceva mai bine, referitor și la revoluția noastră din 89. Am sperat, am dorit libertatea. Mă țurdă tavisupleba. Ახლა ვამჩნევ, რომ მაშინ სხვანაირად ვაზროვნებდით.
ბევრი ბრმად მიდიოდა რევოლუციისკენ, მათ შორის მეც, რადგან 20 წლის წინ სხვანაირად ფიქრობდი და უკეთესობის იმედი მქონდა. რაც შეეხება რევოლუციას, ის რეჟიმი აუცილებლად უნდა დასრულებულიყო, რადგან 1985 წელს მალტაზე მსოფლიო სამი ბელადი შეიკრიბა, რომის პაპი, ბუში და გორბაჩოვი, რომელთაც საკითხი უკვე მაშინ დასვეს. Со ქვეყანაში ეს უფრო ადრე, ზოგან მოგვიანებით მოხდა. ჩვენთან 1989 წელს. ეს უნდა მომხდარიყო, რადგან ხალხს უკეთესი ცხოვრება უნდოდა. მათ სურდათ ურთიერთობის, რელიგიის თავისუფლება, რაც ხალხისთვის ძალზე მნიშვნელოვანია. გულახდილად რო ვთქვა, ჩვენ დროს არ იყო გართულებული რელიგიური ცხოვრება. რელიგიის თავისუფლებასთან დაკავშირებით ვითარება რეგიონების მიხედვით განსხვავდებოდა. ზოგადად რო ვთქვა, ჩაუშესკუს დროს ცხოვრება არც ისე ცუდი იყო. Ჩაუშესკუ რამდენიმე შეცდომა დაუშვა. მის გარშემო მყოფი ხალხი ვითომ მას აღზევებდა, მაგრამ მიზანი სხვა ჰქონდათ, ჩაუშესკუს განადგურება. 1982-86 წლებში რუმინეთს ბევრი ვალები ჰქონდა, საბჭოთა კავშირმა ჩაუშესკუს შეუთვალა, პოსტი დაეტოვებინა, რადგან უსასრულოდ მეთაურად ყოფნა არ შეიძლებაო. ხალხს ქვეყნიდან გასვლა უნდოდა. ჩვენ ინფორმაციის ვაკუუმში გვამყოფებდნენ. არ ვიცოდით, რა ხდებოდა ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ. თუ ვინმე ცდილობდა ქვეყნის გარეთ გასვლას, მათ იჭერდნენ და ციხეში სვავდნენ. არ არსებობდა რელიგიური წიგნები. ტელევიზიასა და რადიოში იყო მკაცრი ცენზურა. ვისაც ბიბლია წაუკითხავს, მან იცის, რომ ღმერთმა ადამიანი თავისუფალი გააჩინა. რუმინელ ხალხს კი ეს თავისუფლება არ ჰქონდა. 1989 წლის რევოლუციის მოსვლა მომზადებული იყო. ის მოულოდნელობა არ ყოფილა. ქვეყნის გარედან ამ რევოლუციას დიდი მხარდაჭერა ჰქონდა. ხალხს მხოლოდ ერთი ნაბერსკალი სჭირდებოდა, რომ ეფეთქა. ესეც მოხდა და დაიწყო იაში, ტიმიშოარა და ასე შემდეგ. რაც შეეხება იმას, თუ რა იყო და რა არის, ვიცით, რომ ყველაფერს, რაც ქვეყანაზე ხდება, ვიღაც მართავს. ჩვენ ვამშნევთ, რომ დემოკრატია მოვიდა, მაგრამ რაც შეეხება ახალგაზრდობას, კულტურას და რელიგიას, ვატყობთ, რომ უარესად ცხოვრობთ. ცუდი ის არის, რომ ჩვენ საკუთარ პრინციპებზე დაყრდნობით არ მოქმედებთ. ჩვენ ვისესხეთ სხვა ქვეყნებისგან ის, რაც მათ 100 წლის წინ გააკეთეს. გვეგონა მოხდებოდა რევოლუცია და 60-ში აღმოჩნდებოდით. მაგრამ როცა გავიღვიძეთ, აღმოვაჩინეთ, რომ ეს ასე არ ყოფილა. იმედები გაგვიცურდა. იყო რამდენიმე კარგი წელი, მაგრამ ჩვენ შეცდომაში შეგვიყვანეს და დღემდე ამ მდგომარეობიდან ვერ გამოვსულვართ. ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, ყველა მხოლოდ დაპირებებს იძლევა და ხალხისთვის არაფერს აკეთებს. ერთადერთი მხოლოდ ღმერთის იმედი შეიძლება ქონდეს. Que tot sunt la fel.